საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. მოგესალმებით, ჩვენ განვიხილეთ წინა გაკვეთილზე, რაც ნიშნავს მონოჰიბრიდული შეჯვარება და ვისაუბრეთ ასევე გენეტიკურ ტერმინოლოგიაზე და სიმბოლოებზე. ახლა სწორედ ამ გენეტიკური ტერმინოლოგიისა და სიმბოლოების გამოყენებით შევადგინოთ მონოჰიბრიდული შეჯვარების სქემა. მაშ მენდელმა შეაჯვარა ყვითელ თესლიანი და მწვანე თესლიანი ბარდების წმინდა ხაზები. ჩობლიური ფორმა აღნიშნოთ P100. დაუშვათ მდედრობითი ფორმა, ანუ ბუტკო იყო შენარჩუნებული ყვითელ თესლიან ბარდებში. მდედრობითი ფორმა. ყვითელი თესლი განსაზღვრელი ნიშანი არის ყვითელი შეფერილობის, უფრო სწორად თესლის ყვითელი შეფერილობის განსაზღვრელი ნიშანი, ვიცით რომ არის დომინანტური და იგი აღინიშნება ლათინური დიდი ასოთი, აღნიშნოთ A100. რადგან მენდელმა თქვა, რომ ეს წყვილ მდგომარეობაშია, მეორე ალელიც არის როგორი ადით, ანუ ჰომოზიგოტურია. ახლა შევაჯვარეთ მაშრასთან წვანე თესლიან ბარდასთან. ეს არის შეჯვარების ნიშანი, რადგან წვანე თესლი არის, თესლის წვანე შეფერილობა არის რეცესიული ნიშანი, იგი აღნიშნოთ შესაბამისი პატარა ასოებით, ანუ აპატარა. მაშინ ჩვენ ვიცით, რომ მენდელმა წამოაყენა ასეთი რამ, რომ გამეტებში ამ წყვილი უკვე ალელები უწოდო, წყვილი ალელებიდან ხდება თითო-თითო, რასაც გამეტების სიწმინდის ჰიპოთეზა უწოდა, ხოლო შემდგომ უკვე მისი დამტკიცების შემდეგ გამეტების სიწმინდის წესი ქვია. ანუ გამეტები ადიდი, მაშ ერთ გამეტაში აღმოჩნდება თითო-თითო ალელი. ასევე მოხდება მეორე შემთხვევაშიც. დაუშვათ, ეს არის კვერცხუჯრედები. დაუშვათ, ხოლო ესენი არის სპერმიები. შესაძლებელია თავისუფალი შეხვედრა ამ გამეტების და თანაბარი ალბათობით არის მოსალოდნელი, რომ ეს გამეტები შეხვდეს ერთმანეთს შესაბამისად, აი ამ მდედრობითი გამეტიდან ზიგოტა მიიღებს ადიც, ანუ დომინანტურ ალელს, ხოლო სპერმიდან მიიღებს რეცესიულ ალელს, აპატარას. ადიდი, აპატარა. შესაბამისად იქნება ნებისმიერი გამეტების შეხვედრის შედეგად. ეს არის F1 თაობა. მაშ გენოტიპი არის ადიდი აპატარა, ანუ ჰეტეროზიგოტური, იმიტომ რომ მოცემული გენი სხვადასხვა ალელს შეიცავს. მაგრამ ფენოტიპურად როგორი იქნება ეს? რასაკვირველია, იქნება ორივე ყვითელი, ყვითელთესლიანი. ფენოტიპი იქნება ორივესი ერთნაირი, ესე იგი გამოუშავდება ერთგვაროვნების წესი. ახლა მოდით ნახოთ, რა მოხდება F2 თაობაში. მაშ ისე გამეტების სიწმინდის ჰიპოთეზის თანახმად, აი ამ წყვილი ალელიდან თითო აღმოჩნდება თითო გამეტაში. ახლა ჩვენ უკვე შეგვიძლია ჰომოზიგოტურის და ჰეტეროზიგოტურის ცოტა განმარტების გართულება. ჰომოზიგოტურია ისეთი გენოტიპი, რომელიც შეიცავს მოცემული გენის ერთნაირ ალელებს და წარმოქმნიან ერთი ტიპის გამეტებს. ერთნაირი ალელები და ერთი ტიპის გამეტები. ერთნაირი ალელები გენოტიპში და ერთი ტიპის გამეტები. ხოლო ჰეტეროზიგოტურია გენოტიპი, რომელიც შეიცავს მოცემული გენის სხვადასხვა ალელებს და წარმოქმნის სხვადასხვა ტიპის გამეტებს. უკვე გამეტების ნაწილი არის ადიდი ალელის მატარებელი, ხოლო გამეტების ნაწილი აპატარა ალელის. ასევე არის მეორე შემთხვევაშიც.
მოდით ახლა ჩვენ ავაგოთ ეგრეთ წოდებული პენეტის ცხრილი. ეს პენეტის ცხრილი ქვია იმ მეცნიერის საპატივცემულოდ, რომელმაც შეიმუშავა ეს ცხრილი. ეს არის ინგლისელი მეცნიერი პენეტი. მან დაყო უჯრებად და ვერტიკალურ უჯრებში დაზდება, იწერება მდედრობითი გამეტები, ჰორიზონტალურში მამრობითი გამეტები, ხოლო მათი გადაკვეთის ნაწილზე უკვე ზიგოტაში თუ როგორი შემადგენლობა არის ამ ალელების. ავაგოთ ახლა ეს პენეტის ცხრილი. მაშ ვერტიკალურში ჩავწეროთ მდედრობითი გამეტები, ხოლო ჰორიზონტალურში მამრობითი გამეტები. ეს არის ეს პირველი თაობის ინდივიდების გენოტიპები. ერთი და იგივეა, გნებავთ თვითდამტვერის გზით გამომრავლონ და გნებავთ ერთმანეთთან შეაჯვარონ. მაშ თუ ეს არის პირობითად დედრობითი ფორმა და ეს მამრობითი ფორმა, იგი გვაძლევს ადიდის და აპატარის შემცველ გამეტებს. ეს დედრობითი გამეტები, ეხლა მამრობითი გამეტებით შესაბამისად. ადიდი ალელი და ა პატარა ალელი. ხოლო მათი შეხვედრის გადაკვეთის ადგილზე უკვე იწერება იმას, აი მეორე თაობის გენოტიპი როგორ იქნება. თუ ადიდი ალელის მატარებელი გამეტა, დედრობითი გამეტა განაყოფიერდა ადიდი ალელის სპერმით, მაშინ იქნება გენოტიპი ადიდი ადიდი. ადიდი და აპატარა თუ შეხვდა, ადიდი აპატარა. თუ ეს გამეტები შეხვდა ერთმანეთს, ადიდი აპატარა. თუ ეს და ეს ალელები, მაშინ აპატარა აპატარა. მოდი ახლა ეს გენოტიპებია ასეთი. მოდი მიუწეროთ ახლა თვითოულ მათგანს ფენოტიპი როგორი იქნება. ხო, მაგ გვახსოვს რომ ადიდი თეცლის ყვითელი შეფერილობას განსაზღვრავს, ხოლო აპატარა რეცესიულია და განსაზღვრავს მწვანე შეფერილობას. ადიდი ადიდი ჰომოზიგოტა და იქნება ფენოტიპურად ყვითელ თესლიანი. ადიდი აპატარად, მიუხედავად იმისა, რომ აქ არის მწვანე შეფერილობის რეცესიული ალილი, ფენოტიპურად იქნება ყვითელ თესლიანი, იმიტომ რომ ეს ადიდი დათრგუნავს მას. ყვითელ თესლიანი. ესეც როგორი იქნება? ესეც ყვითელ თესლიანი. ხოლო აპატარა, აპატარა ეს უკვე ფენოტიპურად გამოუშხამდება ამ შემთხვევაში რეცესიული ნიშანთვისება და იქნება მწვანე თესლიანი. მაშ სულ მოსალოდნელია 4 ტიპი, 4 გენოტიპის წარმოქმნა. 4 ტიპის არა, 4 გენოტიპის წარმოქმნა. აქედან მაშ 3/4 არის ყვითელ თესლიანი. ხოლო 1/4 არის მწვანე თესლიანი. ამიტომ ამბობენ, რომ მაშ დათიშვა მოხდა როგორ 3:1. ეს მაშ რის მიხედვით? ფენოტიპის მიხედვით. მაგრამ მოდით ახლა გენოტიპი ვნახოთ, რამდენი ტიპის მივიღეთ გენოტიპი. 1 არის ადიდი ადიდი. 2 არის ადიდი აპატარა. ხოლო 1 არის აპატარა აპატარა. მაშ თუ ფენოტიპური დათიშვა მოხდა 3:1, გენოტიპური დათიშვა როგორ მოხდა რა? 1 ადიდი ადიდი დომინანტური ჰომოზიგოტა, 2 ადიდი აპატარა ჰეტეროზიგოტა და 1 აპატარა აპატარა რეცესიული ჰომოზიგოტა. მაშ ფენოტიპურად 2 ტიპის ინდივიდები წარმოიქმნა, ხოლო გენოტიპურად 3 ტიპისა. ასე ვთქვათ, ფენოტიპურად ყვითელი თესლიანებს შეიძლება ჰქონდეს ან ადიდი ადიდი გენოტიპი, ან ჰომოზიგოტა შეიძლება იყოს, ან როგორი, ან შეიძლება იყოს ჰეტეროზიგოტა, ადიდი აპატარის მატარებელი. ასევე არის სხვა წყვილი ნიშანთვისებების შემთხვევაშიც. გნებავთ, მოდით განვიხილოთ მაგალითად როგორ მოხდება გლუვი და დანაოჭებული თესლიანი ბარდების შეჯვარების შემთხვევაში.
როდესაც მენდელმა შეაჯვარა გლუვთესლიანი და დანაოჭებული თესლიანი ბარდები, პირველ თაობაში მიიღო კვლავ ერთგვაროვნების წესი და ყველას ჰქონდა გლუვი თესლი. ქედან გამომდინარე, რადასკვნას გააკეთებთ თქვენ, რომელი ნიშანთვისება ყოფილა დომინანტური და რომელი რეცესიული? გლუვი თესლის განსაზღვრელი ნიშანი თუ დანაოჭებული ფორმის განსაზღვრელი ნიშანი? დიახ, რასაკვირველია, თესლის გლუვი ფორმის განსაზღვრელი ნიშანი ამ შემთხვევაში არის დომინანტური, ხოლო თესლის დანაოჭებული ფორმის განსაზღვრელი გენი არის რეცესიული. შემოვიტანოთ შესაბამისი აღნიშვნები. დაუშვათ გლუვი თესლის გლუვი ფორმის განსაზღვრელი დომინანტური ალელი, აღნიშნოთ B100, B-დიდით. შესაბამისად მას ჰომოზიგოტა და არის B-დიდი, B-დიდი. დაუშვათ, ეს არის დედრობითი ფორმა. ხო, შეაჯვარეს მას რასთან? დანაოჭებულ თესლიანთან. რეცესიულია, შესაბამისად უნდა აღნიშნოთ B-პატარა, B-პატარა. თითოული მათგანი ერთი ტიპის გამეტებს წარმოქმნის, ხო? ერთი B-დიდი ერთ გამეტაში აღმოჩნდება, მეორე გამეტაში. ამ გამეტების შერწყმის შედეგად პირველ თაობაში მიიღება B-დიდი, B-პატარა. B-დიდს მიიღებს ერთი მშობლისგან და B-პატარას მიიღებს მეორე მშობლისგან. მაგრამ გარეგნულად როგორი იქნება? ანუ ფენოტიპურად გლუვთესლიანი, იმიტომ რომ B-დიდი დომინანტურია და დათრგუნავს B-პატარას. ანუ გლუვი ფორმის განსაზღვრელი ალელი დათრგუნავს დანაოჭებული ფორმის განსაზღვრელ ალელს. ეს იქნება მაშ გლუვი. ესაც გლუვი იყო და ეს დანაოჭებული. შესაბამისად, თვით დამტვერვის გზით, როდესაც მოხდა მათი გამრავლება, კვლავ წარმოიქმნება უკვე ორი ტიპის გამეტა, იმიტომ რომ ეს ჰეტეროზიგოტურია. ჩვენ შეიძლება თქვენ ხელახლა დაწერეთ და მე აქ ჩავასწორებ მხოლოდ და მხოლოდ ასოებს. აბა ნახეთ, B-დიდი, B-დიდი. ეს იქნება გლუვთესლიანი. B-დიდი, B-პატარაც როგორი იქნება? გლუვთესლიანი. B-დიდი, B-პატარაც. ხოლო B-პატარა, B-პატარა უკვე ეს რეცესიული ჰომოზიგოტაა და იქნება უკვე დანაოჭებულ თესლიანი. მაშ კვლავ მეორე თაობაში, ეს F მეორე თაობა გახლავთ, კვლავ გამომჟღავნდა დათიშვა, ანუ კვლავ გამომჟღავნდა დანაოჭებულ თესლიანი რეცესიული ნიშანთვისებების მქონე ინდივიდები, რომლებიც მთელი შთამომავლობის 1/4-ს შეადგენენ, ხო? გლუვი, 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 არა? 3/4 გლუვთესლიანია, ხოლო 1/4 არის როგორი? დანაოჭებულ თესლიანი. აქაც გენოტიპურად დათიშვა მოხდება 1-2-თან და 1-თან. კერძოდ, 1 წილი იქნება B-დიდი, B-დიდი, 2 წილი B-პატარა, B-დიდი, B-პატარა და 1 წილი B-პატარა, B-პატარა. მე ვფიქრობ, თქვენთვის უკვე ადვილია თუ როგორ უნდა ჩავიწეროთ, როგორ უნდა შევადგინოთ მონოჰიბრიდული შეჯვარების გენეტიკური სქემა. ამით დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი ამოიწურა. გმადლობთ ყურადღებისათვის.